მსოფლიოს 15 წამყვანი უნივერსიტეტის თვითმმართველობების წარმომადგენლების ვიზიტი საქართველოში უმაღლესი სასწავლებლები სტუდენტები დღეს პრეზიდენტის სასახლეს სტუმრობდნენ. ახალგაზრდებს სასახლე პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა დავით ყეშელაშვილმა დაათვალიერებინა. სტუდენტური კავშირის წარმომადგენლები თბილისში თვითმმართველობის საერთაშორისო ფორუმზე არიან ჩამოსულები. ამ პროექტის მიზანია ქართველ და უცხოელ სტუდენტებს შორის ურთიერთობის გაღრმავება და ერთობლივი გეგმების განხორციელება. პრეზიდენტის სასახლის შემდეგ ფორუმის მონაწილეები პარლამენტსა და იუსტიციის სამინისტროსაც დაათვალიერებენ. ეს არის ძალიან კარგი საშუალება გავეცნოთ ქართულ კულტურას. აქ ძალიან სტუმართმოყვარე და კეთილი ხალხია. ჩვენი მიზანია საქართველოსა და სხვა ქვეყნების უნივერსიტეტებს შორის ურთიერთობები გამყარდეს და ბევრი გაცვლითი პროგრამები განხორციელდეს. აღფრთოვანებული ვარ აქაური მასპინძლობით. ესაა პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებს საშუალება მოგვეცა შიგნიდან გვენახა პრეზიდენტის სასახლე. ძალიან საინტერესო ექსკურსია გამოვიდა.